წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ევეპილოს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ერეთის და ციტრუსის საშუალებით 93.5-ზე, 102.8-ზე, 97.3-ზე. იანვარ-აგვისტოში ბანკების მოგება 8%-ით გაიზარდა, კერძოდ ეროვნული ბანკის ინფორმაციით, მიმდინარე წლის იანვარ-აგვისტოში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 554 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 2018 წლის იანვარ-აგვისტოს მოგებაზე 40 მილიონი ლარით მეტია. მიმდინარე წლის აგვისტოში ბანკების წმინდა მოგებამ 110 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 61 მილიონი ლარით მეტია 2018 წლის აგვისტოს მაჩვენებელზე. აგვისტოში ბანკების შემოსავლებმა ჯამში 384 მილიონი ლარი შეადგინა, საიდანაც 300 მილიონი ლარი საპროცენტო შემოსავლები, ხოლო 84 მილიონი ლარი არასაპროცენტო შემოსავლები იყო. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინიციატივით ტურისტულად დატვირთული კურორტების მართვის განსხვავებული მოდელი მომზადდება, რაც გარკვეულ მუნიციპალიტეტებს სიპების შექმნის უფლებას მისცემს. მინისტრმა იაცხიტიშვილის თქმით, ბევრი პრობლემა კურორტების ადმინისტრირებას უკავშირდება და ამის მიზეზი უმეტესად ისაა, რომ თვითმმართველობას არ გააჩნია საჭირო არც ფინანსური და არც ადამიანური რესურსი. ამიტომ ამ პრობლემის მოსაგვარებლად ვიცე-პრემიერი მიიჩნევს, რომ ცალკეულ მუნიციპალიტეტებში საჯარო სამართლის იურიდიული პირები უნდა შეიქმნას. იურისტი ლევან ალაფიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში თემაზე სასაუბროდ. ბატონ ლევან, შუადღე მშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა კითხოთ პრობლემა, რომელიც იდენტიფიცირებაც მაიაცკიტიში უნდა მოახდინა, ის რომ არც ფინანსური და არც ადამიანური რესურსი არ აქვთ მუნიციპალიტეტებს შესაბამისი ინფრასტრუქტურის გასამართად მოსაწყობად და მომსახურების სექტორის გაუმჯობესებისთვის, ასე ვთქვა, ტურისტებისთვის. არის თუ არა სწორად იდენტიფიცირებული ეს პრობლემა და შემდეგ უკვე გამოსავალზე ვისაუბროთ? სიმართლე უნდა ვთქვათ, რომ რეალურად ეს არ არის ის პრობლემა, სწორად იდენტიფიცირებული პრობლემა, რომლის გადასაწყვეტადაც იღწვის ეს მთავრობა. 6 წელია ჩვენ გვესმის დეცენტრალიზაციის შესახებ, ადგილზე მეტი რესურსის და მეტი კომპეტენციის გადაცემის შესახებ, მაგრამ რეალურად გაკეთებული ამ მიმართულებით არაფერი. რას მოგცემ სიპები? მოგცემ თუ არა მეტ ადამიანურ და ფინანსურ რესურსს? ბატონ ლევან, გადავიდეთ მასში პრობლემის გადაწყვეტის ამგზაზე. საქმეც ესაა, ზუსტად ესე. ზუსტად ეს ამ მიმართულებით უნდა ვიმსჯელოთ. დასახელებული ეგრეთ წოდებული პრობლემა მთავრობის მიერ რეალური პრობლემა არ არის. როგორ გონია, დღეს არსებული პრობლემა, როდესაც რესურსი არ არის და ასე ვთქვათ, არც ფინანსები არ არის საკმარისი, ССИП-ის შექმნის კომპეტენციის მინიჭების შემთხვევაში იგივე მუნიციპალიტეტისთვის გაჩნდება? საიდან გაჩნდება ეს ყველაფერი? ვერ გაჩნდება. სინამდვილეში პრობლემა იცით რა არის? პრობლემა ის არის, რომ რეალურად ადგილზე მუნიციპალიტეტები არ არიან დაინტერესებულნი, ობიექტურად არ არიან დაინტერესებულნი, რომ მათ სამოქმედო ტერიტორიაზე განვითარდეს ტურისტული ინფრასტრუქტურა, იქნება ახალი სასტუმროები თუ სხვა თუ სხვა. რატო? იმიტომ რომ ნახეთ, კურორტების მართვის სისტემიდან გამომდინარე ეს კომპეტენცია და აქედან გამომდინარე შემოსავლები, იქნება მშენებლობის ნებართვის გაცემა თუ სხვა თუ სხვა, სრულად არის ცენტრალური ხელისუფლების კუთვნილება. ანუ მთავრობა გასცემს, ცენტრალური მთავრობა გასცემს ნებართვას, მიიღებს შემოსავლებს, მაგრამ აშენების შემდგომ პრობლემა ემატება მუნიციპალიტეტს. მაგალითად, აშენდა სასტუმრო, რეალურად მას სჭირდება მუნიციპალური სერვისების მიწოდება, ხო სწორია? და შესაბამისად მუნიციპალიტეტს დამატებით შემოსავლები არ ეძლევა ცენტრისგან და ბუნებრივია ის, ასე ვთქვათ, აღმოჩნდება არც თუ სახალბიებო მდგომარეობაში. ასე რომ ამ პრობლემის გადაწყვეტის ერთადერთი სწორი გზა არის მეტი დეცენტრალიზაცია და ერთიც აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ საქართველოს აქვს ნაკისრი ევროკავშირის წინაშე ვალდებულება საჯარო მმართველობის რეფორმის განხორციელების თაობაზე. 2016 წლიდან თითქოს და დაიწყო ეს ყველაფერი და ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება იცით რა არის? საჯარო სამართლის იურიდიული პირების სისტემური მოწესრიგება და მათი შემცირება. ამის ნაცვლად რას ვიღებთ? ვიღებთ იმას, რომ რეალურად მთავრობა გამოდის კიდევ ერთი ინიციატივით, იმიტომ რომ შეიქმნას დამატებითი ბიუროკრატია იმისთვის, რომ ჩვენი გადასახადის გადამხდელების თუ მომსახურების მიმართულება ჯიბიდან შევინახოთ კიდევ უფრო მეტი ბიუროკრატია და საბოლოო ჯამში პრობლემები დარჩეს პრობლემები. ეს არ არის სწორი გზა, სწორი გზა არის თვითმმართველობებისთვის მეტი კომპეტენციის გადაცემა. კი ბატონო, რომ მათ მიიღონ შემოსავლები. რა თქმა უნდა, შესაბამისად გაუჩნდეს, თქვა, მუნიციპალიტეტის შემოსავლების, სიპების, ნებართვების გაცემის, ადმინისტრირების, მუნიციპალური სერვისების მიწოდების შემდეგად, ხო? ანუ სხვა რა ფორმით შეიძლება, ასე ვთქვა, იურიდიულად, რომ თვითმმართველობამ სიპები არ შექმნას, მაგრამ რეალურად შემოსავლები მიიღოს თავის სერვისების მიწოდებით?
ადგილობრივი საქმე ცესა ზუსტად ესა დეცენტრალიზაციის სტრატეგიის უმთავრესი საკითხი არის რომ ის ფინანსური ასე ვთქვათ ნაწილი რომელიც დეცენტრალიზაციას აქვს ჯეროუნად თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად განახორციელოს მთავრობამ და შესაბამისად გადასცეს გაზარდოს მუნიციპალიტეტების დაფინანსება შეცვალოს ფორმულა იგივე ეს რა ქვია გათანაბრები ტრანსფერი იქნება თუ სხვა სახის დღეს რეალურად ადგილობრივი რაც არის ერთადერთი შემოსავლის წყარო მაგალითად ადგილობრივი გადასახადი იმაშიც კი არ აქვს დამოუკიდებლობა თვითმმართველობას მასზე არაფერი არაა დამოკიდებული და შესაბამისად ეს არ არის ის გზა ის მოდელი რომელიც გრძელვადიან ამ პერსპექტივაში მოაგვარებს სისტემას მუნიციპალიტეტების მართვისა მუნიციპალური სერვისების განვითარებისა იმიტომ რომ ნახეთ კურორტებზე მსჯელობს მთავრობა, მაგრამ რა განსხვავება ეგრეთ წოდებული არასაკურორტო დასახლებებს შორის? იქაც ხო პრობლემაა სერვისების განვითარებისა. ანუ მთავრობა რას ამბობს? რომ რახან ასე ვთქვათ კურორტების მართვა ჩემს დაქვემდებარებაშია, ამას განვავითარებ, ჩემი ზედამხედველობით, პირდაპირ ზედამხედველობით, მაგრამ დანარჩენ ტერიტორიებს მე არ მივხედავო და არც ფულს არ მივცემო, ხო? ეს არ არის სწორი. დეცენტრალიზაცია უნდა იყოს თანმიმდევრული, ერთიანი ხედვით და შესაბამისად საკმარისი ფინანსური და ადამიანური რესურსების განვითარებით არის ამ მიზნების მიღწევა საქართველოს ტერიტორიაზე. კი ბატონო, დიდი მადლობა. ლევან ალაფიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ცხადია, ჩვენ ამ თემას დავუბრუნდებით. მოყვებს ის უთხრათ, რომ 2030 წლამდეა ეს შემოთავაზება, ასე ვთქვით, ინიციატივა გაჟღერებული 2030 წლამდე და შემდეგ უკვე უნდა გადაიხედოს თავად მუნიციპალიტეტებსაც. ცხადია, რომ თავრობა განსაზღვროს შესაბამისი ნუსხი. ჩვენ განაგრძობთ სხვა თემით უკვე ეთერს. პარლამენტმა სემეკის თავმჯდომარის თანამდებობაზე დავით ნარმანიას კანდიდატურის განხილვა დაიწყო. დღეს ნარმანიამ საკუთარი ხედვები დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე წარადგინა. ამჟამად ნარმანია სემეკის მოქმედი წევრია და თავმჯდომარე დამტკიცებული ეს შემთხვევაში კომისიას 4 წლის განმავლობაში უხელმძღვანელებს მან ჟურნალისტების კითხვებს უკვე უპასუხა დავით ჯალღონია გვერდება პარლამენტიდან დავით გისმენთ. დავით ნარმანიამ ის ძირითადი პრიორიტეტები დაასახელა, რომელთა მიხედვითაც იგი სემეკის თავმჯდომარე დამტკიცების შემთხვევაში იხელმძღვანელებს. ამ პრიორიტეტებს შორის არის მომხმარებლების უფლებების დაცვა, კომუნალური სერვისების მიწოდების გაუმჯობესება, ბაზრის ლიბერალიზაციისა და განახლებადი ენერგიების წყაროების ათვისების ხელშეწყობა და ასე შემდეგ. აქვე ნარმანიამ აღნიშნა, რომ ელექტროენერგეტიკის სექტორის მსგავსად სემეკი სავარაუდოდ ბუნებრივი გაზის სექტორში სამწლიან სამომხმარებლო ტარიფებს დაადგენს. ნარმანიას დარგობრივი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის მხარდაჭერა უკვე აქვს. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ კომენტარი, რომელიც ხდომის დაწყებამდე ჩავწერეთ. დღეს საკომიტეტო მოსმენაზე ჩემი ანგარიში და მოხსენება შეეხება კომისიის შემდგომ განვითარებასთან დაკავშირებულ საკითხებს, რომელიც დაკავშირებული იქნება ერთის მხრივ მომხმარებელთა უფლებების კიდევ უფრო მეტ დაცვასთან, სწორი ბალანსის უზრუნველყოფასთან მომხმარებლებსა და სერვისის მიწოდებულ კომპანიებს შორის, დარგის შემდგომი განვითარების ხელშეწყობა, რომელიც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და აქ სწორედ დაბალანსებულ მარეგულირებელ პოლიტიკას გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება, რათა ერთის მხრივ ის ინვესტიციები, რომელიც უნდა განხორციელდეს სექტორებში, კომისიამ სწორად შეაფასოს, სწორად შეითანხმოს და შემდგომ განახორციელოს მონიტორინგი. რაც შეეხება მიმდინარე საკითხებს, სემეკი წლის ბოლომდე ბუნებრივი გაზის სექტორში ახალ სამომხმარებლო ტარიფებს დაადგენს. მიუხედავად ლარის მკვეთრი გაუფასურებისა, დავით ნარმანია მიიჩნევს, რომ სამომხმარებლო ტარიფების განსაკუთრებული ზრდა მოსალოდნელი არ არის. შეიძლება ბუნებრივი გაზის სექტორის კომპანიებს უწევთ გეგმიური ტარიფების გადახედვა, თუმცა ჩემს ხალხთან არსებული ინფორმაციით და ამ ეტაპზე არსებული მდგომარეობით, ზრდასთან დაკავშირებით რაიმე სახის ასე ვთქვათ განსაკუთრებული მოლოდინი არ არსებობს. რაც შეეხება ელექტროენერგეტიკის სექტორს, ამ მიმართულებით უკვე მოქმედებს სამწლიანი ტარიფები, რომლის ვადა 2020 წლის ბოლომდე იწურება. მიუხედავად ელექტროენერგიის იმპორტის მოცულობების ზრდის, მათ შორის ზაფხულის პერიოდში, სემეკის თავმჯდომარეობის კანდიდატი მიიჩნევს, რომ ამ ეტაპზე ამ მიმართულებით ტარიფების გადახედვის წინაპირობა არ არის. ბექა, მადლობა დათო ჯალაღონიას. საქმის კურსი ამი დასრულებულია, 17:45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.